შემოგვიერთდება გოჩა ბარნოვი, თეოლოგი, რომელთანაც ჩვენ გუშინაც საუბრობდით და სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ტექნიკურმა პრობლემამ შეგვიშალა ხელი და რაღაც ეტაპზე გაწყდა ჩვენი საუბარი. საღამომშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ გოჩა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი მე გავიმეორებ შეკითხვას, სადაც გუშინ გაწყდა ჩვენი საუბარი, ასე ვთქვათ. დღეს და ამას დაემატა ერთი ამბავი დღეს კიდევ სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ პრეზიდენტმა წელს ეკლესიაში ვერ მივალ აღდგომის წირვაზე, რადგან ქვეყნის პრეზიდენტს არ შეუძლია დაარღვიოს ის, რაც არის კანონი და წესი. მე მაქვს ასეთი შეკითხვა, როდესაც ხელისუფლების პირველი პირები ამბობენ, რომ ჩვენ არ მივალთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ამბობენ აი ესე მკაფიოდ, რომ თქვენ არ გაგიშვებთ, ანუ მოქალაქეებს. იქ სადაც საფრთხეა. მათი განცხადებები ნიშნავს, რომ იქ საფრთხეა და ამიტომ არ მიდიან. მაგრამ არის თუ არა ეს საკმარისი, როდესაც თუ საფრთხეა მოქალაქეც სხვაებიც არ უნდა მივიდნენ იქ. აი ამ საკითხზე მაინტერესებს თქვენი აზრი, რა ჩანს აქ ხელისუფლების დამოკიდებულებაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე უბრალოდ ვიტყვი ერთ რამეს, რომ ხელისუფლების არც ერთ ქვეყანაში მსგავსი რამ არ ხდება, რომ თქვა ქვეყნის პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი ამბობდეს, რომ აი მე არ წავალ მსახურებაზე, ან დაუშვათ სადმე თავშეყრის ადგილას, მაგრამ თქვა არაფერს არ ამბობს, სხვებს შეუძლიათ თუ არა ეს გააკეთონ. ეს მე მიმაჩნია უპასუხისმგებლობის ერთგვარ გამოვლინებად. ეხლა შეიძლება თქვა დარბევაზე ან თქვა პოლიციის შეყვანაზე არაფერი არ ვთქვათ, მაგრამ ხელისუფლება იმიტომ არის ხელისუფლება, რომ მას აქვს პასუხისმგებლობა, რომ მოდესაც საგანგებო მდგომარეობა და გამოცემს გარკვეულ კანონს, რომ ამგვარი წესებია ქვეყანაში, ამ კანონის ფარგლებში უნდა ჯდებოდეს ყველა ინსტიტუცია და მათ შორის ეკლესიაც. ეხლა როდესაც ეკლესია არ ემორჩილება და თავის პირობებს აყენებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება არ არის მოწოდების სიმაღლეზე და ის რომ პირობებს კარნახობს ერთ-ერთი ინსტიტუცია, ამ შემთხვევაში ეკლესია. ეს გარკვეული პირობებით არის გამოწვეული, იმ პირობებით რომ თქვათ არჩევნებია წელს, ხელისუფლებას სჭირდება ეკლესია, იმიტომ რომ ეკლესიის გავლენას ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ეკლესიის როლს ძალიან დიდი გავლენა აქვს არჩევნების შედეგებზე და ამიტომ ხელისუფლება, არ მარტო ეს ხელისუფლება, არამედ სხვა ხელისუფლებებიც იხევენ უკან და ერთგვარად ანგარიშს უწევენ ეკლესიის ჭირვეულობას, უბრალოდ საპატრიარქოს ჭირვეულობას, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ არის სწორი და პასუხისმგებლობა მთელი მიდის ხელისუფლებაზე, მაგრამ ამავე დროს მიდის ეკლესიაზეც, იმიტომ რომ ის არის რომ ის ინსტიტუცია, რომელიც ჭირვეულობს, რომელიც ფეხებს აბაკუნებს და ამბობს, რომ მე თქვათ მაქვს ჩემი პირობები, ჩემი კურთხევები და მხოლოდ ამ კურთხევების შესაბამისად ვიმოქმედებ. ეს არ ღვევს სახელმწიფოებრიობის პრინციპს. საქართველოს არის სეკულარული სახელმწიფო და ნებისმიერი რელიგიური ერთობა უნდა ექვემდებარებოდეს სახელმწიფოს დადგენილებებს, მით უმეტეს რომ პავლე მოციქული ამბობს, რომ დაემორჩინენით მთავრობებს, იმიტომ რომ ეს მთავრობები დადგენილია ღმერთის მიერ. საქართველოს საპატრიარქო არ ღვევს პავლე მოციქულის სწავლებას და ეს არის ასე ვთქვათ კიდევ ერთი მიმანიშნებელი იმის, რომ ისინი თავისი საკუთარი პრინციპებით, რომელი პრინციპებით ძალიან ბევრი რამისგან არის განპირობებული. აი აქ მიჩნდება შეკითხვა. აი თქვენ ახსენით ახლა ხელისუფლებას რა მოტივაცია აქვს, რომ მას არ უნდა ღია კონფრონტაციაში შესვლა იმის გამო, რომ აი არჩევნებია და ასე შემდეგ ძლიერი ინსტიტუციაა და ეს მას არ აძლევს ახლა ხელს არც ერთი თვალსაზრისით, პოლიტიკურ თვალსაზრისით გულისხმობ. მაგრამ აი აქ მეორე მხრივ ეკლესიას რა მოძრავებს თქვენი აზრით? შუაში ხომ ადამიანები არიან, ახლა ჩვენ ვხედავთ ერთი მხრივ ხელისუფლებას, მეორე მხრივ საპატრიარქოს და შუაში ლაპარაკია ადამიანების ბედზე, რომ ისინი შეიძლება დაინფიცირდნენ და ამან სერიოზული პრობლემები შექმნას ჯანმრთელობის და სიცოცხლის ადამიანების. რა მოტივაციას ხედავთ თქვენ აქ ეკლესიის მხრიდან? ეკლესიის მხრიდან რა მოტივაცია ჩანს? უპირველეს ყოვლისა ეს არის ძალის დემონსტრირება ეკლესიის მხრიდან, რომ ის არის ესეთი ძლიერი ინსტიტუცია, რომ არავის და არაფერს არ ექვემდებარება. გარდა ამისა, ეკლესია მიცის, რომ ხელისუფლებას სჭირდება ეკლესია და ამიტომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ხელისუფლება დააშანტაჟოს, თქვათ ეს იქნება ფინანსები ეს იქნება ფინანსები სახელმწიფოს მხრიდან რომ აიღოს, ეს იქნება ასე ვთქვათ სხვადასხვა
ეს იქნება სხვადასხვა თქვათ აი ტერიტორია მიწების მიღება, რომელ მიწებსაც რისთვის გამოიყენებს ეკლესია, არავინ არ იცის, არავინ არ აკონტროლებს, ისევე როგორც ამ ფინანსებს, ზოგადად ძალაუფლება და საერთოდ პირობების კარნახი. ჩვენ ნახეთ რომ რა თქმა უნდა მას არ აწუხებს, საპატრიარქოს არ აწუხებს ის რომ ადამიანების ბედია სასწორზე დადებული, ხო, ისევე როგორც მას არ აწუხებდა მთელი ამ წლების განმავლობაში დეკანოზ მამალაძის ბედი, იგივეა მისი დამოკიდებულება სხვა ადამიანების მიმართაც. ის თავის საკუთარ ასე ვთქვათ პრინციპებს უყურებს და რა ვთქვათ ადამიანს და როდესაც მღვდელმთავართა ძალიან დიდი ნაწილი ამბობს იმას რომ აი ჩვენ ესე იგი მოუწოდებენ ისინი ხალხს რომ მოვიდნენ ტაძრებში არ შეუშინდნენ ამ კორონავირუსს და შემდეგ ეს არის ერთგვარი აღკინება ფანატიზმი და მეტი არაფერი ამაში სარწმუნოების არაფერი არ არის თუ კი რომელი ადამიანია მორწმუნე რომელი ადამიანს უყვარს ღმერთი რომელსაც უყვარს მოყვასი ამგვარ მოწოდებებში არანაირი სიყვარული მოყვასადმი არ არის და თავისთავად ცხადია არც რწმენა არ ჩანს ღმერთის მიმართ ამიტომ მსგავსი განცხადებების გაკეთების წინ აუცილებლად უნდა დაფიქრდნენ ეს მღვდელმთავრები თუ მათი ეს მოწოდებები სადმი იყვანს ამ ადამიანებს და რას გამოიწვევს საზოგადოებას ბატონ გოჩა აი ორი საკითხი ახსენეთ ახლა თქვენ ერთი ძალის დემონსტრირება და მეორე ფანატიზმი მოდი პირველზე კითხავთ ჯერ ხელისუფლება ამბობს რომ აი ჩვენ ვმუშაობთ საპატრიარქოსთან რომ რაღაც შევჯერდეთ ახლა თუ დაუკავშირებთ თქვენს ნათქვამს სადაც ჩამოთვალეთ ფინანსები მიწები ანუ ბოდიშვიხტი მაგრამ ვაჭრობა გამოდის აი თუ კი თქვენს ლოგიკას გავყვებით ეს არის ვაჭრობა რაღაცაზე რესურსებზე ასე გამოვიდა ახლა მივყვებით თქვენს ლოგიკას მე მაინტერესებს ანუ ეს არის საკითხი სადაც ხელისუფლებას შეიძლება რაღაც გამოსტაცო ამასთან გვაქვს რეალურად ახლა საქმე როცა ხელისუფლება ამბობს ჩვენ მუშაობთ რაზე მუშაობს თეოლოგიურ საკითხებზე არ მუშაობს ფაქტია ანუ რჩება მეორე რასაც თქვენ ამბობთ დიახ იცით აქ ორი ფაქტორი შეიძლება დიახ გესმით ჩემი ხმა არ მისმის ხმა ეთერში ხართ დიახ მესმის ახლა დიახ აქ შეიძლება ორი ფაქტორი გამოვყოთ ერთი ეს როგორც მე ვთქვი ძალის დემონსტრირება და გამორჩენა ხელისუფლებისაგან რომ მან რაღაცა მიიღოს ხელისუფლებისგან მაგრამ გარდა ამისა აქ არის მეორე ფაქტორი ეს არის ერთგვარი ასე ვთქვათ თამაში ღრმად მორწმუნეობისა რატომ იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში თქვა ციანიდის საქმე თქვა სხვა რაღაც ზნეობრივი სკანდალი დაცემულობის სკანდალები საპატრიარქოში ხო ყველაფერმა ამან გარკვეულწილად დასცა რეპუტაცია და რეიტინგი ეკლესია ამგვარი ღრმად მორწმუნეობის ბრწყალებში ღრმად მორწმუნეობის ნიშნით სურს რომ რატომღაც როგორღაც აღიმაღლოს ეს თავისი რეიტინგი თავისთავად ცხადია ეს ორი ფაქტორი ერთმანეთთან ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული და აუცილებლად ორივე უნდა გავითვალისწინოთ ძალიან ძნელია თქმა რომელს ჭარბობს მაგრამ ორივე ფაქტორი მოქმედებს არ არის მარტო ერთი ორივე ფაქტორია იმიტომ რომ რეიტინგი ძალიან დაეცა ეკლესიის და აი ამ ღრმად მორწმუნეობის თამაშით რომ აი ხედავთ ყველა ეკლესია დამორჩილდა ხელისუფლებების მოწოდებას და ექიმების მოწოდებას მაგრამ ჩვენ გვწამს რომ ეს არის წმენის საკითხი რომ ჩვენ დავამარცხებთ წმენის ფაქტორით თქვა კორონავირუს და აქ ჩვენ ექიმების დახმარება არ გვჭირდება ეს ორი ფაქტორი ერთმანეთისგან ვერ განცალკავდება, ვერ გაიმიჯნება და ამიტომ ეს ორი ფაქტორი ერთმანეთთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. ეს ძალიან საყურადღებო მომენტია, როდესაც აი ამ პრობლემას ვეხებით და მე აქვე თუ შეიძლება რომ ერთი წუთი დამიტყოთ, რომ უბრალოდ მე მინდა აი ამ თქვა წმენის საკითხთან დაკავშირებით აი რამდენად აცელილია საპატრიარქო ეს არ არის ჭეშმარიტი წმენა მათი ქმედება მათი ამგვარი გათვლები და ეს ძალიან კარგად ჩანს მათ ქადაგებებშიც აი 3 დღის წინ მეოფეში მიქადაგა აბსოლუტური დონის ერესი რომ თურმე ჩაისახა ღვთისმშობელში სულიწმიდა 21 საუკუნეა ქრისტიანობა და მსგავსი ერესი მსგავსი ასე ვთქვათ არასწორი სწავლება არავის არ უთქვამს ჯერ კიდევ უამრავი ერესები ყოფილა ეკლესიის ისტორიაში ხომ მე ვიფიქრე რომ ალბათ შეეშალა და ვთქვათ გამოასწორებს ამას ან ბოდიშს მოიხდის და აუხსნის მორწმუნეებს რომ მას შეეშალა მაგრამ 3 დღე გავიდა და მას ბოდიში არ მოუხდია ეს იმას ნიშნავს რომ იგი ამგვარ სწავლებაზეა ხომ ჩვენ რამდენიმე წლის წინ მეოფე სპირიდონ აბულაძესგან მოვისმინოთ რომ თურმე ტაძარში ვეზიარებით ღვთისმშობლის სისხლს და ხორცს და არა ქრისტეს სისხლს და ხორცს
გაუგონარი ერესი ამავე დროს. მეუფე კაცია ამბობს, რომ თურმე პატრიარქის განჩინებით წმინდა გიორგი არის სინოდის წევრი. არ შეიძლება მსგავსი ასე ვთქვათ რამების თქმა საეკლესიო წიაღში, იმიტომ რომ ეს ერესებია და ეს არაფერ კავშირში არ არის საეკლესიო სწავლებებთან. სინოდს არანაირი რეაქცია არ გამოუხატავს ამ არასწორ სწავლებებზე. რამდენიმე წლის წინ კრეტის კრების წინ ერთ-ერთმა ცნობილმა პროფესორმა სასულიერო აკადემიიდან დაწერა, რომ ქრისტეს საღვთო ბუნება პირველად გაცხადდა თურმე მცხეთაში. მაშინ როდესაც სახარება სულ სხვა რამეს გვასწავლის, ხო, მოციქულებს განეცხადათ პირველად მაცხოვრის საღვთო ბუნება პეტრე მოციქულს ყოველ შემთხვევაში და როდესაც ამგვარ მძიმე დოგმატურ შეცდომებს უშვებენ მღვდელმთავრები და ისეთი ადამიანი, რომელიც საპატრიარქო ტახტისკენ მიისწრაფვის, თქვენ რატომ გონიათ, რომ ისინი მართებულ და სწორ ნაბიჯებს გადადგამენ ადამიანების ასე ვთქვათ უსაფრთხოებისთვის? როდესაც ისინი არ იცავენ ეკლესიის დოგმატურ სწავლებას, თავისთავად ცხადია, მათი სხვა დამოკიდებულებებით, ანუ მათი დამოკიდებულებები სხვა თემებთან სოციალური იქნება ეს თუ სხვა რამ, იქნება რა თქმა უნდა აცელილი საეკლესიო სწავლებას და საეკლესიო ტრადიციას. აი სწორედ აქედან არის გამომდინარე ყველაფერი მათი არასწორი ქმედებები, რომ ადამიანი კი არ არის მათ ცენტრში, ანუ ადამიანი კი არ არის ასე ვთქვათ უმნიშვნელოვანესი მათთვის პრობლემა, არამედ ის ფინანსები, ის ვთქვათ სხვადასხვა თემები, რაც მათ აინტერესებს საკუთარი ძალის დემონსტრირებისთვის, ან ვთქვათ საკუთარი სარგებლის მიღებისთვის. მესმის, რასაც ამბობთ, აი თეოლოგიური თვალსაზრისითაც მინდა რომ ამაზე ვიმსჯელოთ. აი მითხრათ თქვენი აზრი. არსებობს თუ არა რაიმე არგუმენტი იმის სასარგებლოდ, რომ აი არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება მაგალითად შევეხოთ ერთი კოვზით ზიარების საკითხს, ეს არ შეიძლება გადაიხედოს, ასევე არსებობს თუ არა რაიმე არგუმენტი, რომ მხოლოდ ღვთის, ესე იგი, სასულიერო პირებმა აღავლინონ ღვთისმსახურება და სახლში ილოცონ ადამიანებმა, როგორც ეს თქვა არაერთმა ეკლესიამ, არაერთმა მათ შორის მართლმადიდებელმა ეკლესიამ, ჩვენ ეს ჩამოაყალიბეს აზრი, ხომ, რომ ჩვენ ვილოცებთ თქვენთვის და თქვენ ილოცეთ სახლებში. ამის გაკეთება არ შეიძლება? აი რაიმე უშლის ამას ხელს თეოლოგიური თვალსაზრისით? რა თქმა უნდა, იცით, ჯერ თქვენს პირველ კითხვას უპასუხებ, რაც შეეხება კოვს. კოვსი შემოდის, ეს არ არის დოგმატური საკითხი, არ არის არსებითი საკითხი ეკლესიისთვის. კოვსი შემოდის დაახლოებით მე-12-13 საუკუნეში, მანამდე არსებობდა სხვადასხვა წესი ზიარების. კოვსი მაცხოვარს არ დაუდგენია, როგორც ამას ზოგიერთი ქართველი სასულიერო პირი ამბობს, ზოგადად არ დაუდგენია წესი ზიარების მაცხოვარს, უბრალოდ მან დაადგინა ზიარება. ეს საიდუმლოა არსებითი, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ ცოცხალი შეხება, გრძნობითადი შეხება ქრისტესთან. ევქარისტია ეს არის ერთადერთი საიდუმლო, სადაც მორწმუნე გრძნობითად ხვდება ქრისტეს, რაც ჭეშმარიტება, თავად ჭეშმარიტება არის წმინდა ტრაპეზზე. მაგრამ რა ფორმით მიიღებ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს და საუკუნეების განმავლობაში ეს იცვლებოდა. რატომღაც მე-12-13 საუკუნიდან ეკლესია ჩერდება ამ წესზე, თუმცა არ არის ეს წესი ასე ვთქვათ უცვლელი. თუ კი ეპოქა მოიტანს რაიმე საჭიროებას, ეკლესია აუცილებლად შეცვლის ამ წესსაც. ზოგადად ჩვენ თუ ავიღებთ საეკლესიო ტრადიციას, ვნახავთ, რომ ეკლესია ყოველთვის ფეხს უბამდა ეპოქალურ გამოწვევებს. კანონიკური სამართალი რომ ავიღოთ, კანონები იწერებოდა იმის დამიხედვით, თუ რა გამოწვევას თავაზობდა ეკლესიას ესა თუ ის ეპოქა და ეკლესია ყოველთვის პასუხსცემდა ამ გამოწვევებს და ყოველთვის ასე ვთქვათ ჰარმონიულ თანხმობაში იყო, ვთქვათ მეცნიერება იქნებოდა ეს თუ დაუშვათ სხვა რამე გამოწვევა ეპოქის, ასე ვთქვათ პასუხსცემდა სათანადოს და ის არ უპირისპირდებოდა მას არასოდეს ვთქვათ პასუხსცემდა იმ გაგებით ვამბობ, რომ ის სათანადო ზომებს იღებდა ამისთვის. იუსტინიანეს ეპოქაში, როდესაც ეპიდემიები იყო, ეპისკოპოსები карантиნის ზონებს აწყობდნენ. რისთვის აწყობდნენ карантиნის ზონებს? იმიტომ რომ ადამიანის ეპიდემია სწრაფად არ გავრცელებული იყო. ესე იგი ეკლესია იყენებდა, მიმართავდა ამგვარ ასე ვთქვათ ეპიდემიის დროს ამგვარ ვთქვათ ზომებს და ეს ახალი და უცხო არ არის დღევანდელი დღისთვის. ამიტომ კოვზით ზიარების შეცვლა არანაირ ტრაგედიას არ წარმოადგენს, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ეკლესიისთვის. ეკლესია შეუძლია დაუბრუნდეს ძველ წესს, ჩალტობისას, როდესაც აი ამ ხორცს ჩალტობდნენ სისხლში და აწვდიდნენ ხელში მორწმუნეს პირდაპირ უძველესი იაკობის ჟამისწირვა, რომელსაც ათომღაც საქართველოს ეკლესიაში აღარ ასრულებენ, მაგრამ ყველა სხვა მართლმადიდებელი ეკლესია აღასრულებს დღესაც. იქ ზუსტად ამ წესით ეზიარებიან მორწმუნეები. მე საბერძნეთში ყოფნის დროს ეს ნანახი მაქვს ყველაფერი.
რაც შეეხება მეორე თქვენს კითხვას, რომ თქვა დაიკეტოს ტაძრები და მხოლოდ სასულიერო პირებმა ილოცონ, დიახ, ამ წესს მიმართავს ამ საგანგებო ვითარების დროს ყველა მართლმადიდებელი ეკლესია 1-2-ის გამოკლებით, რატომღაც აი გუშინ გამოქვეყნდა მსოფლიო პატრიარქის განჩინება, განცხადება, თუ როგორი ტიპიკონით ჩატარდება ვნებისკვირა და საავდგომო მსახურება და ტაძრები დაკეტილი იქნება, ტრანსლაცია მოხდება ამ ღვთისმსახურებების და მორწმუნეები საგანგებო წესით ეზიარებიან როგორც ამას შეათანხმებენ თქვა თავის სულიერ მოძღვრებთან. ანუ არც ერთი ეკლესია არ ხედავს რაიმე ტრაგედიას ამ საგანგებო ვითარებაში, ამ დროებითი ზომების გამოყენებაში და რატომ ხდება ეს საქართველოს ეკლესიაში? მე როგორც ზემოთ მოგახსენებთ, ეს ორი ფაქტორით არის გამოწვეული. ერთი ეს ძალის დემონსტრირება და გამორჩენა ხელისუფლებისგან და მისი გამოყენება და მეორე ეს არის თავისი ღრმადმორწმუნეების ჩვენება და ამ ვითომდაც ღრმადმორწმუნეების ჩვენებით და სარწმუნოებისადმი ერთგულებით თქვა სულ ერთგულებით მას სურს რომ თავის დაკარგული რეიტინგი ბატონ გოჩა აი მე განწირულია ხალხი და დაუცველი ჩვენი წინა საუბრის დროს მე კითხეთ რისკების შესახებ რისკი არის აქ და მეთანხმებით ხომ გააჩნია რა გავრცელებას მიიღებს ეს კორონავირუსი და მოხდება თუ არა ეს ტაძრებში და გაჩნდება თუ არა ეგრეთ წოდებული ეს ახალი კლასტერები ასეთ შემთხვევაში დარტყმა შეიძლება იყოს უზარმაზარი რა აზღვევს აქ ეკლესიას რომ ეს ისრები მისკენ არ გადავიდეს თუ კი ასეთი რამ მოხდეს დაზღვევის მექანიზმი ამ რისკში არსებობს რაიმე დაზღვევის მექანიზმი რა თქმა უნდა არ არსებობს ჩვენ როდესაც გამოვდივართ და ვამბობთ და ვაკრიტიკებთ ეკლესიას ჩვენ ეკლესიის მტრებს გვიძახიან ამის გამო გვიწოდებენ ეხლა ჩვენ როდესაც ვამბობთ ამას რომ რატომ აკეთებს ამას ეკლესია და ეს არ არის სწორი და თქვა უპასუხისმგებლო ქმედება ვამბობთ ზუსტად იმის გამო რომ ღმერთთან უცხოს მაგრამ თუ მოხდა რაღაც დიდი აფეთქება ეკლესიისკენ არ გაიშვირო შემდგომ ხელი და არ თქვან რომ აი აქედან დაიწყო ყველაფერი იმიტომ რომ ყველაზე დიდი შეკრებები და ყველაზე დიდი შეკრებები ადამიანებისა სწორედ ეკლესიაში იყო ამიტომ კი ჩვენ არ გვინდა რომ ეკლესია გახდეს გარყმის ასე ვთქვათ ობიექტი და სწორედ ამიტომ ვამბობთ ამას რატომ უნდა მივცეთ ქრისტიანებმა საბაბი ვთქვათ სხვებს იმისა რომ ჩვენსკენ გამოიშვინონ ხელი მას შესაძლოა შეიძლება აბსოლუტურად ძალიან მშვიდად ძალიან წყნარად და ძალიან ასე ვთქვათ ორგანიზებულად მივიღოთ ის განჩინება რასაც ხელისუფლება და რასაც ექიმები გწება დაბეჭდილება რომ ამაზე არავინ ფიქრობს ბატონ გოჩა საპატრიარქოში ეს ხომ მარტივია რომ შეიძლება ეს ისრები წავიდეს ეკლესიისკენ და ვიღაცამ თქვას რომ აი დაგღუპეს ეს რა გაგვიკეთეს და ეს იქნება უზარმაზარი დარტყმა ხო ამ დროს რა აი დაზღვევის მექანიზმზე როდესაც ვლაპარაკობ რა შეიძლება იყოს იქიდან კონტრარგუმენტი შემდეგ თუ კი ასეთი რამ მოხდა იმედი დავიტოვოთ რომ არ მოხდება მაგრამ თუ მოხდა სათქმელი რა შეიძლება გქონდეთ ჩვენ რა შუაში ვართო ხო ვერ იტყვიან არა თუ კი ეს ფაქტები დაფიქსირდა რა თქმა უნდა მე დიახ ისმის თქვენი ხმა ბძანეთ არ ისმის გვესმის ჩვენ ბოლოს დიახ ესე იგი რა არგუმენტები შეიძლება თქვა ისინი ამბობენ არგუმენტებს რომ ეს არის რწმენა რომ არ შეიძლება თქვა ზიარების დროს ადამიანი დასნეულდეს მაგრამ არ არის აქ საუბარი ზიარებას აქ საუბარია იმაზე რომ აი ტაძარში ყოფნის დროს ძალიან ახლო კონტაქტებია ადამიანებს შორის და სწორედ ეს კონტაქტია მიზეზი ამ ვირუსის გადაცემის ხომ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ აბსოლუტურად და ამიტომ დაკეტეს ყველა ეკლესიებში ყველა ადგილობრივ ეკლესიაში ტაძრები არგუმენტი არაფერი არ შეიძლება რომ მოიტანონ ჩვენ რომ სერბეთში გარდაიცვალა კორონავირუსით მღვდელმთავარი კიევო-პეჩორის ლავრის წინამძღვარი რომელიც მოუწოდებდა ხალხს რამდენიმე კვირის წინ რომ მოდით ტაძარში და ილოცეთ და არანაირი საშიშროება თქვა ტაძარში არ იქნება კორონავირუსით თვითონ დასნეულდა კორონავირუსით დღეს 2 დღის წინ და გადაყვანილია სტაციონარში ხო ანუ შესაძლებელია რომ ეკლესიაშიც გაჩნდეს ეს კორონავირუსი და უკვე უამრავი შემთხვევებია სხვა ადგილობრივ ეკლესიებში და ჩვენთანაც მოხდა ხო უკვე სტიქალოსნების კლასტერზე საუბრობენ ამაზე დაფიქრება მართებთ ჩვენ მღვდელმთავრებს პასუხისგებლობა უნდა აიღოთ მაგრამ უბრალოდ
მთელი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ მათ არ აქვთ ეს პასუხისგებლობა და ეს ხალხიც დიდი ნაწილი აი ამ მორწმუნეებისა მათ უჯერებენ და მიყვებიან, რასაც ისინი ოდნებენ, იმას ასრულებენ. ეს თქმა უნდა არ არის სწორი, ადამიანს ანალიზის უნდა მისცა ღმერთმა და ამიტომ ეს ანალიზის უნდა გამოიყენოს. სულიერ მოძღვარს სულიერი მოძღვრის ფუნქცია აქვს და ექიმის ფუნქცია აქვს. ოდესაც ადამიანს რაიმე სნეულება ემართება, რაიმე სნეულების საშიშროების წინაშე არის, ის არ გარბის მოძღვართან, ის გარბის ექიმთან, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია, ექიმმა იცის, ექიმია მკურნალი იმისი სხეულისა. იგივე ამ სასულიერო პირებზე ვიტყვი, ოდესაც მოუწოდებენ მორწმუნეებს, რომ მოდით ტაძარში და ილოცეთ და თქვა ერთ-ერთმა მღვდელმთავარმა თქვა, რომ ადამიანი შეიძლება არც იყოს დასნეულებული, მაგრამ მოვიდეს ტაძარში და არ იცოდეს, რომ დასნეულებული იყოს და მოვიდეს და არ განიკურნოს. მე საპირისპირო კითხვას დაუსვა მათ. მაშინ რატომ გარბიან თავად ის მღვდელმთავრები და სასულიერო პირები, ოდესაც რაიმე სნეულება შეეკრებათ უცხოეთში სამკურნალოდ? არც კი კადრულობენ ქართველ ექიმებს. მაშინ მიენდონ აი ამ რწმენას და მივიდნენ ტაძრებში და ეზიარონ და განიკურნონ ამ ზიარებით, ხომ? მე ვფიქრობ, რომ ეს არის აბუჩა თაგდება მორწმუნეების და ეს არის დაცინვა მორწმუნეების და მთავარი ის არის, რომ ამ მორწმუნეებამ რეალმა უნდა დაინახოს ეს ზუსტად და უნდა გაითვალისწინონ, გაისიგრძეგანონ ის საშიშროება, რაც მათ ელით და ისინი არ უნდა წავიდნენ ტაძრებში. გამოდის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, ექიმები ლაპარაკობენ, რომ ჩვენ არ მივად. ეს ხომ არის მინიშნება იმისა, რომ საშიშროება არის ძალიან დიდი. ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ მორწმუნე და ის არ ღვევს ამ პრინციპებს, ის არ არის მორწმუნე. მორწმუნე არის ის, ვისაც ღმერთი უყვარს, ხოლო ღმერთი უყვარს იმას, ვისაც უყვარს თავისი მოყვასი. დღეს ჩვენ ეს სიყვარული ამ დისტანციის დაცვით უნდა გამოვხატოთ. ეს გამოცდა მოგვიწყო დღევანდელმა ეპოქამ ჩვენ და ამ გამოცდას უნდა უკავშირდებოდეს. გასაგებია, ბატონ გოჩა, აი თუ ეს პრობლემა ვერ მოგვარდა, ეს იქნება სახელმწიფოს კრახი? ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა და დაგემშვიდობებით. კარგი, თუ შეიძლება აღადგინეთ ბატონ გოჩასთან კომუნიკაცია და მას გავუმეორებ ბოლო შეკითხვას. ჩვენ აქვე გეტყვით, რომ კიდევ ერთი სტუმარი გვეყოლება სულ ცოტა ხანში, მანამდე ბატონ გოჩასთან გვაქვს კომუნიკაცია. ბატონ გოჩა, გესმით ჩემი ხმა ახლა? დიახ, მესმის ჩემი ხმა, თუ კი გავიმეორებ შეკითხვას, თუ კი ეს საკითხი ვერ მოგვარდა, ნიშნავს თუ არა ეს სახელმწიფოს კრახს? ეს არის ჩემი ბოლო შეკითხვა და დავასრულებ თქვენთან საუბარს. დიახ, თუ ვერ შეთანხმდა სახელმწიფო ეკლესიასთან და მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ შეიცვლება და ყველაფერი გაგრძელდება ისე აღდგომასაც და აღდგომის შემდეგაც, ეს ნიშნავს სახელმწიფოს კრახს. კონსტიტუციით საქართველო არის სეკულარული სახელმწიფო, მაგრამ რეალურად საქართველო არის თეოკრატიული სახელმწიფო და არა სეკულარული სახელმწიფო. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თუ შეიძლება დაუმატებ, ეს ისეთ სეკულარულობა და მორჩილება არის თვითონ ეკლესიისთვის სასარგებლო და რა თქვათ რაღაც მის წინააღმდეგ მიმართული. ამიტომ ეკლესიამ ეს უნდა გაითვალისწინოს, რომ სეკულარობა არის ნამდვილად სასარგებლო ეკლესიისთვის. და იცავს მას ასევე ზედმეტი ჩარევისგან. დიდი მადლობა. დაიცავს მას, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გოჩა ბარნოვი, თეოლოგი იყო ჩვენი სტუმარი.